7 ianuars imedis detersi cekvebis grandiozuli nakhevafinali gavida beur saotsar nomer shoris erteti gamorcheuli iqo sakhamtsipo akademiuri ansamblis abkhazetis shesrulebuli chakulo da iam kadrebs akhla etershi maqurebeli khedavs maqurebeltan ertat chvens ver davmalet aktovaneba da ai saotsari ramrats etershi nakhet da gadaqutet rom es adamianebi romlebits aset tsqinvali nomers asruleben მოგვეწია სტუდიაში და უფრო ახლოს გავგვეცნოთ თქვენთვის მაყურებლისთვის ვინ არიან ეს ადამიანები, როგორ იქნება ეს საოცრება, რაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ და ჩვენ ამისთვის რა თქმა უნდა ორი ადამიანი დავპატიჟეთ. თამუნა თანდაშვილი, ანსამბლის დირექტორი და ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელი ბაჩანა ჭანტურია, დილამშვიდობისა. ნახავს რა არის ამ ყველაფრის ამბავი რაში არის მოგესალმებით დიდი მადლობა უპირველესად იცით ქართული ხელოვნება ქორეოგრაფია მუსიკა სიმღერა მრავალხმიანი რა თქმა უნდა არის ამოუწურავ შესაძლებლობის უბრალოდ უნდა რაღაცების გაგვიძება ჩვენში იცით პირველი აი ზუსტად ეს ქორეოგრაფია როგორც მუსიკალური ნომერი ასევე ქორეოგრაფია რაღაცა ერთი წამის მეასეთში გადაწყდა რომ უნდა ყოფილიყო ჩაკოლო მის სახელწოდება არის ჩაკოლო რა ვიცი გათანამედროვებული ელემენტები შეიძლება ასე ვუწოდო იცით აი ვერ ვარქმევ აი რაღაც სიტყვას ვერ ვარქმევ იცით აი გათანამედროვებული ელემენტებით არა ეს არის ჩვენი უბრალოდ გულის ამოძახილი, ჩვენი სხეულის განვითარების, ჩვენი სმენის, აი ამ ეს აქამდე ყოფილა თუ აი უბრალოდ ახლა გულმა ასე დაიძახა. გულმა ასე დაგვიძახა. ეს არის პირველი შემთხვევა, ჩვენი პირველი ერთობლივი პროექტია. ჩაკოლო როგორც მუსიკალური ნომერი. ყველასთვის ცნობილი, ყველასთვის საამაყო საგანძური, მაგრამ არასდროს არ ყოფილა ჩაკოლო როგორც საცეკვაო ნომერი. ცეკვა ჩაკრულო არის პირველი. ეს ვერ დავარქმევ გათანამედროვებულს, დავარქმევ ახალს, იმიტომ რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც დაიდგა ბაჩანას ქორეოგრაფია. პრეცედენტია. კი, პირველი პრეცედენტია და ძალიან ვამაყობთ, რომ ამ საპასუხისმგებლო საქმეს ძალიან დიდი მოწიწებით და დიდი სიფრთხილით უდგებით. საგანძური ერთი ნაწილია ფოლკლორი, რაც საფუძვლად უდევს ბუნებრივი აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლს, მაგრამ თვითონ ბაჩანას ქორეოგრაფია ის ხელმძღვანელობა, რომელსაც ის უწევს არა მხოლოდ ქორეოგრაფიულ ნაწილს, არამედ მუსიკალურ ნაწილსაც, არის სიახლეების ძიება მუდმივად. ჩვენ ვცდილობთ, რომ შევქმნათ განსხვავებული რეპერტუარი, განსხვავებულობაში ვგულისხმობ სიახლებს, რომელიც ძველიდან შეიძლება საფუძველს იღებდეს, მაგრამ თავისი ფორმით არის აბსოლუტურად ახალი კონცეფციით შექმნილი. პირველად, სხვათა შორის, თქვენს ეთერში დავაანონსებ, იმედის ეთერში, რომ გამდით ჩაკრულოს, დაიდგა ძალიან ცოტა დროში. ძალიან საინტერესო ამ პროცესის ყურება. მე როგორც ვთქვათ, უფრო ადმინისტრაციული ნაწილის ხელმძღვანელი, ძირითადად ბაჩანას ვეხვეწები ხოლმე, რომ სარეპეტიციო დარბაზში რომ დავჯდე 1-2 საათი. ისე ძალიან დემოკრატიული ურთიერთობა გვაქვს. ეგეჯო, ხალხი შეგეძლო, მაგიტომაც ხო? ისაც დაუშვათ, აი გესწრებიან, აი როცა ქმნით ახალს რაღაცას, დაუშვათ აი ახალ ნომერს გავთ, ახალ ქორეოგრაფიას, მაგრამ როგორია, თუ მაინტერესებს და აი ხელოვანისთვის როგორია? ანუ არ გიყვართ რომ აი გესწრებიან ეს ისეთი მუშაობის პროცესი აი იცით ეს ისეთი ინტიმური პროცესია ამ ადამიანებთან ურთიერთობა მოცეკვავებთან მუსიკოსებთან მომღერლებთან რომ აქ უცხო შეეული ყოველთვის პრობლემას ქმნის ანუ არის შებოჭვა, არის თავისუფლება და ხელოვნება თავისუფლებაში და სიყვარულში. ხო, ყურადღების გადატანა ხო თქვით. ხანდახან ვაკეთებთ და კეთდება ისეთი მოძრაობა რომელიც უცხო თვალისთვის შეიძლება იყოს ღიმილის მომღრელი, შეიძლება რაღაცა სიცილის მომღრელი, შეიძლება პირიქით გამოიწვიოს რაღაცა აგრესია და ამ შეიძლება ჩვენში შეაფერხოს ის პროცესი, რაც გულის ამოძახილი შეიძლება შეაფერხოს, ხო? ნამდვილად, იმიტომ რომ კეთდება რაღაც
experimentulat, anu aucher de bit, შეიძლება მან ნამდ მართლა ვიძახე, აი შეიძლება მართლა სასაცილოდ მოგეჩვენოთ ერთი შეხედვით. Არა, სულ ეს არის სასაცილო. იმ პროცესში საუბარია, თუ გზა ნომერი ფილტრება, იხვეწება და შემდეგ ჩვენ იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ თქვენი ცეცხლოვანი ცეკვები ვიცით, გვინახავს და კიდევ ნახავთ ბევრს, მაგრამ როდესაც თქვენ თვითონ დადგით ცეკვა, რამდენად მოგწონთ ის ბოლომდე და ამას ატო კითხულობ. Რაღაც პერიოდის შემდეგ შეიძლება თუ არა რაღაც ცვლილებები შევიდეს აქ. აა, რა თქმა უნდა, იცით, ყველა ჩემს მიერ დადგმული ცეკვა მე მაქვს თავიდან მომდე ნაცეკვი პირადად. აა. ანუ ეს არ იყო მხოლოდ ის რომ იცით, აი თქვენ აქედან გამოდით, თქვენ ესე შემოდით, თქვენ ეს მოძრაობა, არა. მე მაქვს პირადად აი ჩემი დღევანდელი მონაცემები დაახლოებით 11-12 ქორეოგრაფიული ნომერი მაქვს, ყველა მაქვს თავიდან ბოლომდე სრულ ფეხში ნაცეკვა. აი, ეგ არის მნიშვნელოვანი. ჩემი გრძნობებით მე ვიტყვი, რომ ის ადამიანი, ვინც ამ ცეკვას იცეკვებს, თვითონ მოცეკვავე, აუცილებლად ჩამოყალიბდება პროფესიონალ მოცეკვავედ. ამიტომ მე ამაში ვხედავ როგორც განვითარებას, ესევე სკოლას, რომელიც საგამოცდო ნომერია ასე ვთქვათ. ანუ სირთულიდან გამომდინარე. სირთულიდან გამომდინარე. მოდით მაყურებელს მოუყვეთ, როგორ მოხვედით აქამდე, ხო, რაღაც ჩაკლოზოს და უბრალოდ ახლა. რა გზა გაიარეთ, როგორ შეიქმნა ანსამბლის ყველაფერი გაგვიზიარეთ. ხო, გარდა ცეკვისა, ცეკვა ხომ ჰანგის გარეშე არ იქნება, ეს ადამიანები ვინ არიან? რა თქმა უნდა, მე ისეთ აფხაზეთში შექმნილი არის 78 წელს ქალაქ სოხუმში. ანუ მის მერე ეს ასამბლეა არ გაჩერებულა, მოღვაწეობს მაქსიმალურად ცდილობდა ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნუ ეს რომელიც არ გავისწრებ ამ ძიმე პერიოდს არ გვინდა ისევ და ისევ აპელირება და იყო ესეთი ორი წლის უკან შემოთავაზებო, რომ მე ვყოფილიყავი ამ ასამბლეის სამხატვრო ხელმძღვანელი. ეს ასამბლეა არსებობდა. Ეს ასამბლეა სახელმწიფო აკადემიური ასამბლე, სიმღერისა და ცეკვის. ეს ასამბლეა არის თქვენი. ანუ სახელმწიფოს, საქართველოს, როგორც ის კუთხე, ასევე ეს ასამბლეა არის ჩვენი განუყოფელი ნაწილი. ამასამში, ამასამს აერთიანებს სამი ესეთი დიდი სახელოვნებო სივრცე: ქორეოგრაფია, მუსიკა და ვაჟთა ვოკალური ანსამბლი. რამდენი წევრია დაახლოებით ანსამბლში? 75 ასე დაახლოებით. დირექტორობა ამ ისტორიის მქონე ანსამბლისთვის მარტივი ამბავი ალბათ არ არის და პასუხისგებლობა ხომ არ თქვა? ეს ძალიან დიდი გამოწვევა, სხვათა შორის, იმიტომ რომ მე მოყვარულის დონეზე ბუნებრივია, ყველა ქართველს გვიყვარს ქართული ფოლკლორი, ამაში ეჭვი არავის არ ეპარება, მაგრამ სულ სხვა არის, როდესაც შენ მიდიხარ იქ, რაც მთელი ქვეყნისთვის არის საამაყო, სათუთი და კიდევ ამბიცია აქვს აი ამ ანსამბლს, რომ იყოს სიახლის შემქმნელი და ქვეყნის ფარგლებს გარეთ ქართული დროშის გამტანი აფხაზეთის სახელი. ბარემ გეგმებიც გითხარით აქვე. 2023 წელს მიზნად დავისახეთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ მოგზაურობა, უკვე დრო არის, ორი წელი ანსამბლმა ძალიან საინტერესო რეპერტუარი შექმნა. ფაქტიურად ორ თვეში ერთხელ კიდევ უფრო მეტ სიახლეებს ქმნის და დრო არის გავიდეთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. იანვრიდან დაგეგმილი გვაქვს, ვიწყებთ საუდის არაბეთიდან, ფესტივალში ვიღებთ მონაწილეობას, შემდეგ მოყვება დუბაი, შემდეგ მოყვება ევროპის რამოდენიმე ქალაქი გვაქვს დაგეგმილი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს სახელით, აფხაზეთის ანსამბლის სახელით ფოლკლორი გადიოდეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ ზუსტად იმ იდენტობისთვის. ქვეყნების დაგეგმა პრობლემა არ იქნება რა რა და ჩემი ძირითადი საქმიანობიდან გამომდინარე კი ბუნებრივი არ არის პრობლემა. გავაცხოთ ანსამბლი და რომ გადავინაცვლოთ მე უკვე ეს ძალიან ცოტა ძალიან საამაყოა რომ ჩვენს ანსამბლში მუსიკოსები კი ჩვენ ვეძახით ნაციონალურ ორკესტრს, იმიტომ რომ ეს ადამიანები არა მარტო ასრულებენ არსებულ მუსიკალურ ნომრებს, არამედ ქმნიან. პირველად როდესაც მივედი ანსამბლში, აი ცეკვა ესე იდგმებოდა. აბა ეს მელოდია თავიდან, დოლი მომეცი, ის მოძრაობა გავაკეთე და ზუსტად 15 წუთში ნახე როგორ შეიქმნა ახალი მონაკვეთი რაღაცა ცეკვის. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იდეიდან რაც კონცეფცია, ეხა ხო ბუნებრივია განვითარდა წინ წავიდა ყველაფერი და ყველაფერი კონცეპტუალური გახდა. ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად მუშაობთ იდეასა და კონცეფციაზე, თუ როგორი პროგრამა და რეპერტუარი უნდა შევთავაზოთ მაყურებელს. იქნება საქართველოს თუ მის ქვეყნებს ფარგლებს გარეთ. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ეს საკონცერტო პროგრამები არის მორგებული ზუსტად იმ კონცეფციაზე, რასაც ითხოვს საერთაშორისო მაყურებელი. კი ბატონო. ყველაზე საერთოდ წარმოდებას გარდავალი იქნება. ქართული მაყურებელი და ძალიან დიდი შეგვისრულებს.
Bachanat armogidgen. Orio de situa minda orkestran da kaushirebit. Es adamianebi khmnian. Ეს ადამიანები არის შემოქმედებითი ჯგუფი, რომლებიც ამათ გარეშე რეალურ წარმოუდგენელია. Თუ მათ არ დაუპრეს, არ იქნება ცეკვა. არ შექმნეს. Dacă Chakolos se moctează, este Rahal, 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 este R